sat gara pebim ziyaniya sali okrosh pera danaperi ame ise vise triyaniya kali ugmugesho daraperi gavar kuchashi da votsrav gansatsdelebs idan gadmoishva bnelis shavi parda kurshi tsaramara ise gamaxsendi qela damavitsqe qela tavis garda დღესაც უსასრულო წლები მისრულდება, თუმცა ურყევობა დამრჩა გაჭიროებად. კრძალვას ვესწრაფოდი გული გატიალდა ისევ განმიახლდა ძველი დაჭიროება. ქალი, უგეშისთვის დერის ვინაიდან, სადღაც ხომ ვიღაცის რემლი აგორდება. კაცი ყოველივეს გულში ასაფლავებს, რასაც გაიფიქრებს, რაც კი აგონდება. ვითომ მიგატოვე გულმა გაგაღმერთა, წამში დაივიწყა ძველი შესიტყვება. გულთან გონების გამძლავრი ჭედილია გული მიიჩქარი სული არ მიყვება. მართალ პოეტისგან სიტყვებს დავისესხებ, ორნი ერთურთისთვის წერად დაწერილან. მეტავთ უიქნება ჩემთვის გახარება დროის ციფერბლატიც სხვად გაწელილა. კაცი გაცრეცილი ლექსი წიგნაკიდან, ქალი ამ ლექსებზე ცეცხლის წაკიდება.